გამარჯობათ, მოგესალმებით დილამ შვიდობისა. ეს გახლავთ ქართული კულტურის სახლი ჩვენებურის და რადიო ჩვენებურის ერთობრივი პროექტი გადაცემა დღის სტუმარი. და ჩვენთან დღეს სტუმრად მოვიდნენ ძალიან კარგი ადამიანები. თქვენთვის უფრო ცხადი რომ იყოს, ახლა შემოგთავაზებთ მოკლე ფრაგმენტს ვიდეოდან და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. Gürcü Kafkas dans grubu. Evet. Nereden geliyorsunuz? İstanbul'dan. Nerede buluştu bu arkadaşlar? Hatırlamıyor musun? Pardon, anlamadım. Nerelisiniz siz? Gürcülariş. Gürcistan. Evet. Arçil Şota. Tanıyor musunuz? Evet. Tanıyorsun. Bir dakika. Herkes Gürcü mü? Evet. Gürcistan. Evet. Kaç yıldır İstanbul, Türkiye? 5 sene. 5 sene? Evet. İstanbul'da nerede yaşıyorsunuz? Samantya. Türkler mi daha iyi yapıyor bu dansı? Gürcüler mi? O siz bilirsiniz. Siz de güzel yapıyorsunuz. Sağ olun. Kesinlikle aynı görüşteyim. Birinci sınıf bir dans vardı. Hepiniz çok başarılıydınız. Böyle arada baktım yalpalayan var mı diye. Hiç öyle bir şey de yoktu. Sergen? Çok uyumlu bir grup. Ben de katılıyorum. İyi bir grup. Yani çok uyumlusunuz. Ben beğendim. Daha öncekiler de sizden önce bir iki grup daha bu şekilde dans etti. Bence gelenler arasında en iyilerinden bir tanesiniz. Peki oylama geçelim Sergen. Evet. Ben de diyorum çevir diyorum. ახლა ნახეთ ვიდეო და აგიხსნით შეძლების დაგვარად, თუმცა ამას ახსნა არ სჭირდება. თურქეთში, სტამბულში ორი კვირის წინ და დღემდე მიმდინარეობს ნიჭიერი, სათაური არის ამ კონკურსის ნიჭიერი თქვენ ხართ. კონკურსზე გამოვიდნენ ჩვენი ქართველები, ქართული ჯგუფი, ქორეოგრაფიული ჯგუფი ლაზიკა
და დღეს ისინი ჩვენი სტუმრები არიან. დღის სტუმარი გახლავთ ჯგუფი ლაზიკა. გამარჯობათ ბიჭებო. გამარჯობა. წარმოგვიდგეთ სახელი. ლადო, თემო, ნიკა, მარხაზი, იკა. ეს შემოგვიდგეთ მოკლე სახელი. სამი არანყოფება, რაც მიზეების გამო არის სულვართ რვანი ჩვენ ჯგუფში შედგება ვაკაციისგან. და ანუ მივიღეთ მონაწილეობა ნიჭიერებში, გვინდა და ქართული სახე წარმოგვედგინა. და მე მგონი თქვენი იმედები გამართდება ჩვენ ვაკეთებთ იმ საქმეს, რასაც ქართული კულტურა ქვია და უბრალოდ გვინდა რომ ხალხმა გაგვიცნოს დიდი მასშტაბით. კი, მე დავამატებ აქვე რომ ჯგუფი ლაზიკა პირველ ტურიდან გადავიდა მეორე ტურში სამი დია და დარბაზის მხარე ოვაციები და აპლოდისმენტები მიიღო. რატომ მიიღეთ ის გადაწყვეტილება რომ თქვენ მონაწილეობა მიიღოთ ამ კონკურსში? რატომ და ახლა ჩვენ ასეთვისია უყურებთ ამ შოუს, საქართველოს უყურებთ, სოფლის მასები უყურებთ, აი ქართულ რასაც ვია ფოლკლორი ნაკლებად გავთ აქ და ადრე არ ქონდა ეს ჩვენ ჩაფიქრებული რომ გვეცეკვა, მაგრამ ნახეთ ერთ-ერთი თურქული ანსამბლი გამოვიდა ამ შოუში და ხალხი ლამაზად მიესალმა უაცების შევდნენ და მე ჩავთვალეთ რომ ჩვენც ვართ იქ საჭირო. უბრალოდ სულ ეს იყო მეტი კი არაფერი. ჩვენ ანუ 5 წელია უკვე ვიმყოფებით თურქეთში, დასაქმებულები ვართ მოღვაწეობ შოუში. და არის ძალიან წარმატებული შოუ, ჩვენ გამოსვლები ყოველთვის ხალხში დიდ ოვაციას იწვევს და აი ესეც იყო ის. კი, დავინახე ოვაცია. ესეც იყო იმის ანუ პირობა რომ გამოსულიყავით და ანუ ყველას თურქ მაყურებელს იქნება თუ ვინც იყო აი ვინც ატირს ცემს ქართულ ხელოვნებას და ვისაც ვინც იცის ქართული ხელოვნება, ქართული კულტურა, რომ ენახათ, რომ აი ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. იქ გადაცემაზე ჩაწერის როცა მივიღეთ მონაწილეობა, იყო ის მომენტი, თურქულად მოგვიწია საუბარი, რადგან თურქული იმდენად არ ვიცით, ჩვენ შეგვიძლია ქართულად დავხსნათ ეს ყველაფერი. ანუ დავრკეთ ჯგუფი, ჩვენს ჯგუფს ქვია ლაზიკა. და აი ზუსტად ჩაგეკითხეთ, რატომ ლაზიკა? იმიტომ რომ ლაზიკა არის ან ჩვენთან ჯგუფში არიან მეგრელები, უმეტესობა არის მეგრელების, არის სხვადასხვა კუთხებიდან ვართ, უმეტესობა მეგრელები არის და თურქეთშიც იმყოფება ბევრი ლაზები, ანუ ეს ქართული მხრიდან მოდის და რადგან ვართ ქართული ჯგუფი და ვიკვით ლაზიკა, ესე ჩვენ რაღაც სპონტანურად მოხდა ესე რომ ეს მოკლედ ხა ასეთვისია საქართველოს ისტორიულ კუთხეს ლაზიკა წარმოადგენს და იყო ესეთი ვარიანტები რამოდენიმე სახელით რომ ეს ხარ შევიდა, ეს იყო სულ 20 წუთი ეს საუბარი რა შევირქვათ და ეხა რადგან საქართველოს დავყოთ სვანი იტყვის რომ მე ვარ ლაზიკა ისვანი, გურული იტყვის რომ არა მე ვარ ბოდიში, მე ვარ ყველაზეკაი ქართველი, გურული ამბობს რომ არა მე ვარ ყველაზეკაი ქართველი. რაჭველიც იცით რომ არა მე ვარ ყველაზე ნარდი ქართველი. ასე ვამბობთ მეგრელებიც და ლაზებიც ერთ-ერთი საქართველოს ნაწილი იყო თავის დროზე და მე ზეხავს ის რომ არის და უბრალოდ ეს წარსული საპატიცემოდ რაც ახლა საქართველოსია ის რაც რო შეგერქვა ეს ისედაც არის ჩვენში და რაც მივიწყებას რომ არ მიეცეს ეს ყველაფერი და რომ ის ლაზები საქართველოს ნაწილია, ჭანების და სხვა რაღაცა, მაინც რავი ზატუმად დავარჩიეთ ეს ლაზები. იქ შეგვეკითხენ ჩვენ რომ უბრალოდ იყო ესეთი კითხვა დაისვა, ჩვენ თურქები უფრო კარგად ცეკვავენ ამ ცეკვას და თქვენ ქართველები. ესე იგი ესეთი დიპლომატიური პასუხი. არა, ეს უბრალოდ ყველა ვისაც უყვარს ცდილობს რომ ისწავლოს და არის ბევრი ვინც ყოველთვის ცდილობს რომ კარგად გავედეს, კავკასიელები არის. უბრალოდ საქართველოში ეს ინდონეზია პანელი, ანუ კავკასიური ცეკვა, კი, ქართული ცეკვა, იგივე კავკასია ძალიან დიდია და ბევრი კავკასიელი ცეკვავს, ხო, მაგრამ საქართველოში ძალიან მაღალ დონეზეა ეს და ჩვენც ანუ ეს ხალხმა უნდა შეაფასოს უკვე ვინ უკეთესად გამოდის, ვინ უკეთეს უკეთესად შეუძლია ქართველს, თურქს, აზერს თუ აზერბაიჯანელს თუ ანუ ყველა თავისი სტილი. ყველა თავისი. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება შევარფოთ, მაგრამ ყველა სან თავისი სტილი, ქართულ თავისი სტილი აქვს, აზერბაიჯანის თავისი სტილი აქვს, ცეკვის ბილეთებში, მოძრაობებში. და არ ახალია რომ ქართული ცეკვა გადმოცემს საქართველოს ისტორიას.
კი, ახლა ყოველივე. ყველა ილეთი, ყველა ფოტოშოპის. კი, კი, გადმოცემს საქართველოს ისტორიას და ისტორიას თუ არ ჭირდება, ნახე ქართული ცეკვა და გაიგებ ამ ადამიანების ისტორიას და კულტურას, ამ ქვეყნის კულტურას. უბრალოდ ისიც მინდა დავამატო, ეს ქართულ ხელოვნებაზე რადგან იყო ლაპარაკი და ეს კულტურაზე, ეს საერთოდ ერთი არის პატარა წიგნი ქართული ცეკვის მიმოხილვა. ეს იქ და იწერია ლამაზად და გაშიფრული. ეს რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ხო? ეს ილეთები ასე რომ ვთქვა, ეს არის ის ამას ხსნის ერთ-ერთი რომელიც ქართული სამწყობრო სახელმწიფოარი არ მახსოვს, ეს არის შინაგანი ძნობების გამოხატვა მუსიკის თანხლებით. და ეს იქ უკვე ნათქვამია, რომ ყოველი ნაბიჯი ქართული ცეკვის და ილეთის უნდა იყოს ჩარჩოში. დაცული უნდა იყოს იმ კულტურასთან დაკავშირებით, ასე რომ ვთქვა. თქვა როგორც სვანები მოხსარდებენ, ცერებზე ცეკვავენ. там ты ну хевсурული კენჭლაობა ანუ მეგრულს ყველა თქვა ჩვენ-ჩვენი კუთხური ჩარჩოები და ჩარჩოს ფაქტებს არ უნდა გაცდეს და მით უმეტეს საზოგადოებით როცა ვარ აი აქ უფრო მეტი დაცული უნდა იყოს ქართული კულტურა მე ესე მგონია და ცდილობთ ამას რო დამთავრდა ეს და ველოდებოდით მეც ვუყურებდი და თქვენ იყურებდით რას ფიქრობდით ნეტავი თუ ველოდებოდით რომ სამი დიახ იქნებოდა საერთოდ ეჩვის არ ხონდა რომ აღთავალებული და სკამზე ვერზის და აი ისე დღეში ჩავარდა ჟიური და ანუ ესე დასაფასებელი თან ხული არის ძალიან ესეთი ქალია და ჟიურს რომ ვუყურებ და მოიტანა ხო ესე ვიყურებ ესე საერთოდ თქვა დამათათავ თავიანთი ცეკვები თავიანთი შავის ზღვის სანაპირო ცეკვები ზეიბეკი რაღაცები იმას მე მოვინდომე ვისწავლე მაგრამ უკეთესად ვერაზოს და შევასრულე როგორც ადგილობრივი თურქები შეასრულებენ და ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ ყველაზე მაგრები ვარ ჩვენ ხელოვნებას ვემსახურებით უბრალოდ ქართული ხელოვნება ძლიერ მე ეს მინდა თქვა ხო თქვენ უკვე ყველაფერი გააკეთეთ მაგისთვის და მე არ გადავაჭერებ თუ მიტყვი რომ მთელი თურქეთი თქვენზე ლაპარაკობს თქვენ ნამდვილად ასახელეთ საქართველოს ნამდვილად პოპულარიზაცია იყო ის ქართული კულტურის და მე მადლობას გადაგიხდით, იმიტომ რომ ძალიან ამაყენებდი თქვენით. ასე რომ თავიდან ჩვენ რო ჩამოვიდით თურქეთში, ჩვენ ვიყავით ასე, აი, ხელდახუჩული მოვიდით, რომ ბევრი რამე არ ვიცოდით და ჩვენ აქ ვინც მოგცა ამის საშუალება, რომ ჩვენს ნუ ექსტრა სამუშაოები ქართული კულტურა წარმოგვიჩინა, ასე ადგილზე მაინც ასე რომ თქვა დამნაშავე მუსტაფა ერდოგანია და მუსტაფა ერდოგანმა მოგცა ჩვენ იმის საშუალება, რომ თავისუფლება ასე რომ თქვა იმ ვარიანტში, რომ სადაც გინდათ რაც გინდათ, როგორც გინდათ, გამიყენეთ მენი ხელოვნება. რაც უფრო შორს ასახადნა მეტი ნაციონალისტი გაპტი. უშედობით უფრო მეტად, ვიდრე რაც თქვა, უფრთხილდებით და ყოველთვის სიუთო სადაც არ დავიყოთ საქართველოს არის პირველი. ჩვენთვის რა თქმა უნდა, სადაც არ დავიყოთ საქართველოს გამოსული ვართ, ხო, უცხოეთში ვართ, ასე თუ ისე. ჩვენ ყოველთვის ქართულად ცხოვრობთ და ამას ვცდილობთ ყოველთვის და ყოველას ა ვინც ჩვენი მეგობარია, ვინც ჩვენ გვისო, ჩვენი ოჯახი წერო, ყველა ამცის, რომ ჩვენ ნამდვილად ქართულად ცხოვრობთ, თუნდაც თურქეთში. და ყოველთვის ღვინის მოხდაც მოახერხეთ, ეზო პატარა ეზო ზოაფოსები დაუკრიბეთ, ვინო დაუწოდეთ. ჩვენ საკუთარ ღვინოს მივაფერს და გესმოვნე და თუ გესმოვნებით, თქვენს გასაჭირო. ისიამონები. თქვენ უთხარით რამე თქვენს მეგობრებს, ახლობლებს. ყველა გონაზრება და სენატორო ვამაყობ ჩვენ პატარა ქვეყანა საქართველოს. ჩვენი შეხვედრა, ჩვენი გადაცემა ლოგიკურ დასასრულს მივახლოვდა. მე მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის, აქ მოსვლისთვის, ჩვენთან ქართული კულტურის სახლში. თქვენთვის ჩვენი კარები, ქართული კულტურის სახლის კარები ღია, ყოველთვის შეგიძლიათ მობრძანდეთ. ასევე ღია არის ყველა ქართველისთვის აქ ყველასთვის კარი, ქართული კულტურის სახლი, ჩვენებურების კარი. მოგზანდით ჩვენთან, იყავით ჩვენთან დღის სტუმარი. გმადლობთ. ბედნიერშობა ახალწელს და გასწროთ ღმერთმა. მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით. მე გახლავართ ნათია შარაშენიძე.